ავტომოყვარულები ხშირად დაობენ, თუ რომელი მარკის ავტომობილი ჯობია, Mercedes-Benz-ი თუ BMW. ბრენდის სახელი Mercedes-Benz-ი წარმოიშვა 1926 წელს ორი ბრენდის, Mercedes-ისა და Benz-ის შეერთებით. დღესდღეობით Mercedes-ის მუზეუმი განთავსებულია გერმანიის ქალაქ Stuttgart-ში, სადაც დაინტერესებულ მნახველს შეუძლია იხილოს Mercedes-Benz-ის ისტორია. BMW-ს კომპანიის დაარსების ოფიციალურ დღედ 1917 წლის 21 ივლისი ითვლება, თუმცა BMW-ს ისტორია რამდენიმე წლით ადრე დაიწყო, ხოლო პირველად ჩაება ფორმულა 1-ში 2006 წელს. ჩვენ გთავაზობთ ქუთაისში ქუჩის გამოკითხვას და მოდით ერთად გავიგოთ, თუ რომელი მარკის ავტომობილს ანიჭებენ უპირატესობას ქუთაისის მაცხოვრებლები. BMW. Mercedes. BMW, რა თქმა უნდა. Mercedes. Mercedes. Mercedes, რა თქმა უნდა. BMW. ხალ გაზდის უფრო BMW. მე ვიღაცად BMW. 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 Mercedes ჯობია. Mercedes-ი განაშენ. Mercedes, ხო? აა, ჩაუმიყენე. Mercedes-ი, რა თქმა უნდა.